Ვინ მოდის? ვინ მორბის? კუბსკუბსკუ. კურთხვით და ნაცარა. კუბსკუბსკუ. სკუპ-სკუპით კი მარიამ ბერიძე მოდის. ნახოთ უშველის თუ არა საკუთარი გვარი 20 წლის კონკურსანტს. ჩვენ მზადებით მარინა ბერიძე? მარიამ ბერიძე. ა მარიამ ბერიძე. გააკრია ეხა მარინა ბერიძე იყო. მარიამ ბერიძე. მე ვარ მარიამ ბერიძე 20 წლის ბათუმიდან. პროექტში მოვედი ჩემი მეგობრების და ოჯახის წევრების ჩევით. მინდა რომ პროექტისგან მივიღო გამოცდილება და წარმატება. სიმღერები ვისწავლე YouTube-დან. უსმენ ირმა არავიაშვილის სიმღერებს, გამიფრინდი ქრიზანთემები და აფხაზია. არავიშვილს ავეთ წარმატებული და პროფესიონალი მუსიკოსი გავხდე. რა უნდა გიმღეროთ? მე უნდა გიმღეროთ ესტრადა. როგორ? ესტრადა. ესტრადა, კი ბატონო. ესტრადა სიმღერას ქვია? ხო. თვითონ სიმღერას ქვია ესტრადა? ხო. და კომპოზიტორი ვინ არის? კომპოზიტორი არ ვიცი, მაგრამ თათია პეტრიაშვილი რომ ღერის, ეგ ვიცი. ორი მარინა, ორივე ბერიძე. ვინ არის? შეებნენ ერთმანეთს. წლევანდელი მომღერალია. YouTube-დან მონასმენი მაქვს და მაგას. ასე წლევანდელი ვარსკვლავია? კი, მე ჩემთვის ვარსკვლავია და რავი. მე აფრინ მე როგორც ქონია გავიგები მისტრიტოლია და აბაჰე. პირველად ვარ მოსული და რავი, იმედია შევძლებ. კი ბატონო. უძილობა მაწუხებს ნერვებს გადახოლილი უჩვეულად აღიქვამს გულისცემას ლოდინი გარეთხინ ვაგრიმიტობს თქვი მე რა შევა ხოლილი შენ სარკმელთან ღამეში მოგროვილან ქაჯები ვინო ქაჯებიო უძილობა მაწუხებს უსიზრობა კი არა ხოდავიდრე ცხოვრებამ უტყვად გადამიარა გაუმართავ ბზოლასა ყველა ჩემს მოგონებას ეხლა მოვკლა თუ მერე მოვკლა გაუმართავ ბზოლასა ეხლა ვეჯობია ყველა ჩემს მოგონებას მოგონება ბევრი ნახვა ქონდა ამ სიმღერას ხოდა გაგიჟებული უშენობას განმისტი უშენობა მომერებს დიდი მადლობა მარია დიდი მადლობა დიდი მადლობა გუსკი აღარ უნდა მოსდამ თემა და მიტირეს გაჩერეთ იქნებ შენ მეცადე მარაა რომლე ვკდები მაგრამ მაინც გიცდი მოდი და მინა მე მკერდი ბოლოსტიკო მარია დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მადლობა ეცადე რომ კაი სიმღერები მოისმინო ხოლმე YouTube-ში. ვერ გადავედი ხო? ვერა, სამწუხაროდ. სამი ადამიანი ვარ და არავის არ გაგვიგია, არც ეს სიმღერა და შემიძლია სხვა სიმღერები შევა. ძალიან ცუდი სიმღერა იყო ეს რა სიმღერა. აი, ძალიან ცუდი. წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა. ბედნიერა ძალდებო. აბა როგორ ჩაიარე? მოდი მარია. სამწუხაროდ ვერა, მაგრამ არავშავს, ცხოვრება გრძელდება. რაც მოგეწონება ის იმდა. აბა და გული და მე ასე მგონია. თავი რა შეგესია მონოს შენი ნამღერი ხო? ეს უფრო თავია და მეგობრებს კიდევ ის მოგისმენთ. ხა. წარმატებები, მადლობა ხოჭახვე. დროები. ეხა მე ხოვეთ შენ რა გინდა მარინა? ეხლა მარინა ბერიძე იყო შემოვიდა და როგორი იმღერა? მარინა არ იყო. ეხლა ამას უნდა რომ გიორგი უშიკეშვილი შემოვიდეს უსმენოთ იმღეროს. ხო, აუ რას გავიხარე? არა, ვინ არის YouTube-ზე? ბევრი ნახვი. თიქო? ძალიან ბევრია ესე. ხო და ვგიждები ესეც მე არა